ახლა უნდა წარმოადგენოთ გადაცემა, რომელიც თვლირო ჩვენი არქისტვისაც ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი გამორჩეული პროექტია. ეს არის გადაცემა დოსიე, რომელიც არის დოკუმენტურ ჟანრში გაცოცხლებული სხვადასხვა ეპოქის, ქვეყნის, პოლიტიკური, სოციალური თუ კულტურული მოვლენების ამსახველი. ძალიან მიხარია, რომ ეს არის რაღაცა ვიდეო დოკუმენტების დოსიების ბიბლიოთეკა, რომელშიც ერთიანდება ამბები, მოვლენები, პიროვნებები, ადამიანები. რა გავლენა მოახდინა აი მსოფლიოს განვითარებაზე ამა თუ იმ მოვლენამ, ამა თუ იმ პიროვნებამ? სწორედ ამასთან დაკავშირებით არის ეს ფილმები, უნიკალური ფილმები, რომელიც ხილვაც აქვს, საშუალებაც აქვს ჩვენს ტელემაყურებელს. და მე მიხარია, რომ დღეს ჩვენთან არის გამორჩეული სტუმარი, წერალი და სწორედ გადაცემა დოსიეს ავტორი პაატა ქულდაძე, რომელიც ახლა შემოგვიერთდება და სწორედ მასთან ვისაუბრებთ ამ მნიშვნელოვან პროექტზე. მე მართლაც ვამაყობ, რომ ეს პროექტი არის ჩვენს არხზე, იმიტომ რომ საოცარ ფილმებს მის ხილვის საშუალება გვაქვს და საოცარი ამბები გვაძლევს საშუალებას, რომ ქართულ ენაზე უყუროთ და ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. მოგზანდით, ძალიან გიხარია. კი, მოგზანდით ჩვენთან ახლოს. Პირველ რიგში გილოცავთ ახალი სეზონის დაწყებას. დიდი მადლობა, მადლობა მოწვევისთვის. დიდი მადლობა, რომ მოხვედი. პატა, ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებთ და ჩვენ შევეცადეთ, რომ ესე ვთქვათ, ეს გვეთქვა იქამდე, სანამ შემოხვიდოდით ჩვენთან სტუდიაში. პატა, ეცით რა მაინტერესებს? რა არის პრინციპი ამ ფილმების არჩევის? როგორია თქვენი ჩართულობა და რის მიხედვით ირჩევთ იმ ფილმებს, რომელიც გინდათ, რომ ქართველმა მაყურებელმა ნახოს? ლიზა რა არის? ეს არის ერთადერთი პრივილეგია, შეიძლება რასაც საკუთარ თავს ვანიჭებ, რომ რაღაცა თავისუფალი ვარ ფილმების არჩევაში და რა თქმა უნდა არავინ იქ საიდან ყოს მილიონებს არ მიგზავნის და არ მაკონტროლებს, როდეს რა ფილმი როგორც ვიღაცებს აღმოჩნდა, რომ გონია თავსაფულში ამას ლაპარაკი. მაგრამ ეს ამ თავისუფლებას მაძლევს კიდევ სამწუხაროდ ის ფაქტი, რომ საქართველოში არის ძალიან ბევრი თემა. ამას ჩემ სასარგებლოდ არ ვამბობ, უბრალოდ ესე მოხდა, რომ ეს 30 წელია საქართველოს სულ ჩართულია აი ამ პოლიტიკურ თუ ფსევდოპოლიტიკურ აი ამ რაღაც გაუგებლობაში და ვერ მოიცალა იმისთვის, რომ მოსახლეობაში გაჩენილიყო აი ესეთ ტიპის დოკუმენტების ყურების კულტურა. თორე საბჭოთა კავშირის დროინდელი დოკუმენტალისტიკა სულ არ ამარი, იმიტომ რომ იქ არის მთელი შედევრები შექმნილი მსოფლიოს უდიდეს კინეკლასიკოსების მიერ, მაგრამ იმას დოკუმენტალისტიკას და საერთო არაფერი არ აქვს, როგორც გამოსახულება შესანიშნავია, მაგრამ შინაარსობრივად ნუ მოგეხსო გახსოვთ ყოილია მარტივად რო თქვა პროპაგანდა და ამის ახსნა რომ არ დავიწყოთ, ხო? და აი ის რაცაც ჩვენ დოსიეში უყურებთ, ეს საკმაოდ შეათე იყო, დაახლოებით 122 თუ 123 გადაცემა მაქვს უკვე გაკეთებული და მე შემიძლია თავმად გითხრათ, რომ აი ამ თემების ძალიან დიდი ნაწილი თითქმის ხელუხლებელია საქართველოში, ამიტომ რომელ თემასაც არ უნდა შეეხო, პრინციპში ის თავისუფალია ეს ნიშა იმ თემაზე, თემის გარშემო საუბრის და ამიტომ რაღაც ვცდილობ, რომ მრავალფეროვანი იყოს, არ მოვაწყინო მაყურებელი აი ეს ერთი და იგივე, ცოტა აი ამ გაზაფხულზე ცოტა ზედმეტი მომივიდა ეს გეოპოლიტიკური ჟანრი, იმიტომ რომ ომი დაიწყო და ოთხი გადაცემა მიუძღვენი დიად რუსეთს, სამ ტრილოგია პუტინს, კადიროვს და კირილს. თქვენს განაცემაში მიმდინარე მოვლენების გათვალისწინებაც ხდება არჩევის პროცესში. შემეძლო დრამატურ შემძლე დრამატურგია გავაკეთო ეს ლექციების ციკლივით, რომ დაუკავშირო, მაგრამ ტელევიზია არ არის აკადემიური სივრცე მაინც და არ მინდა რომ რაღაც სედმეტეთ ასე ვქნა. და რამდენად მნიშვნელოვანია ის, რომ აი მაყურებელს ჰქონდეს შესაძლებლობა, რომ ასე ვთქვათ, მშობლიურ ენაზე ნახოს ეს შესანიშნავი ფილმები? ეს ძალიან მნიშვნელოვანია, სხვათა შორის ძალიან სერიოზული და ზუსტი კითხვაა. ეგა იმიტომ რომ პრინციპში დღევანდელ ტექნოლოგიური რევოლუციას აღარ ქვია უკვე, და ყველაფერი გვაქვს პირობებში, ყველას ყველაფრის ნახვა შეუძლია თითქმის. დოკუმენტური ფილმები ნაკლებად, იმიტომ რომ ეს ფილმები
Cultura armindă, rabat, am pejorat eu, totul e gamidot. Argaci, ai mers. Ceautoale au celebrat, țina sitcoa oba, nu șem de șarșan da emata, cu acest om rizbul, ok, mi dăm rom, esro moment silebina, da, aici ubral filme veganeșua, am să ahi cu audune, zusta de sedo, gurț, s-a pus dacă aș fi rizbul să ahi cu voda. Magazin în narcoe, tu la bățea rover. Umatem s-ru, amas ce mi se agete bende. Umar s-a întors. Aris erti tipis განათლება, როდესაც ზოგადად წარმოდგენა გვაქვს, მაგალითად რა მოხდა ვიეტნამში, რომ ამერიკა იბრძოდა. Მაგრამ პოვნა ადამიანის, ვისაც შეუძლია 20 წუთი არტიკულირებულად ისაუბროს რა თქმა უნდა კონკრეტულ ფაქტებზე და აღმოჩნდა, რომ ისეთ თემებზე გაგვიჭერდა სტუმრის პოვნა. ახლა არ მინდა ჩამოკლო, რომ ვინმე ალუზიები არ გააკეთოს და საბედნიეროდ ბოლოს გაგვიმართლა, რომ მაინც ყველა იპოვა. Vipovet da, umetesoba, s-a interesat, competenturi, ahmoci. Aia mi-a zis, mi-a zis, virce, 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 არა მარტო აქტუალობის მიხედვით, როცა ვთვლი, რომ რაღაც ძალიან მნიშვნელოვანია, და ხშირად, როგორც გითხარით, მნიშვნელოვანი ისეთი თემებია, რომელიც გონია, რომ ყველემ ძალიან კარგად ეცი და აღვიჩნდება, რომ არ ვიცით. Და ახლა მაგალითად ერთი რამდენიმე კვირის ტელეფონით ვესაუბრე ჩემს ბავშვობის მეგობარს და ძალიან საინტერესო ადამიანს და მეცნიერს, ცოდნე ჯავახიშვილს, რომელიც სან-დიეგოში მუშაობს ბიოლოგიის ძალიან კარგი მეცნიერი ეს გენეტიკაში და ყველაფერში და მიყვება ესეთ რამეს, რომ შეუცებ აღმოვაჩინეო, რომ ჩარლზ დარვინის ai თავარი ციგნი, რომელიც კაცობრიობის ისტორიაში სულ რამდენიმე ესეთი ციგნი, რომელიც სახლში უნდა ქონდეს უბრალოდ. Და გარდამტეხია. Თურმე არ არის ნათარგმნიო რა და გავგიჟდიო კინაყავს ევოლუციის თეორიაზე ლაპარაკი და სახეობათა წარმოშობა ასე ქვია ამ ფილმს და ამიტომ ნუ რაღაცა გადავწყვიტეო, რომ მე თვითონ გამეკეთებინაო ამის ორგანიზებაო და ნუ მოკლედ აი ცოდნამ ყველაფერი თავის მის ინიციატივით და როგორც ხვდები ხარჯები და ყველაფრით ეს ციგნი ახლა ხანს გამოიცა საქართველოში. Ну, რა თქმა უნდა, ეს ისეთი თემაა. Ხვდები, რომ ეს რომ ყველამ ვიცით დარვინი ვინ იყო, რომ ადამიანი მაიმუნისგან წარმოიშვა და აქ მთავრდება. Აქ მთავრდება ჩვენ. Ყველაფერი, ხო, რაღაცა ის ანტიქრისტე იყო და ზოგიერთის და რაღაცა ის და ჩავთვალე, რომ ამაზე გადაცემის გაკეთება ძალიან საინტერესო იქნებოდა. Ვიპოვე შესანიშნავი ფილმი, ბიგლით მოგზაურობა, ეს ექშენ თუ როგორ ის ნათამაშები დოკუმენტურია, რა, იმიტომ რომ იმ დროს კამერა არ არსებობდა. Da, nu, albat sotne roceam San Diego, dar napirepsi, ce-am spus. Elodevi, masă, ce-am spus. Ai să-și întoarce uitați cât de bahumel.
ძალიან საერთოდ არ მეფიქრე დარვინზე ამ სეზონში, მაგრამ ეს უბრალოდ მაგალითისთვის მოვიყვა. არის თუ არა რაღაცა გამორჩეული ეთერი და ფილმი, რომელიც აი შენთვის თვლი, რომ აი რაღაც განსაკუთრებული გავლენა მოახდინა, ან რაღაცა აი განსაკუთრებული გამოხმაურება მიიღე და შენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო. ჩემთვის რამდენიმე არის პოტენტი, რომელმაც გაგაოცა. ჩემთვის ძალიან პრინციპში სულ მე ძალ ყოველსა მიჭირს ხოლმე, ახლა რომ გითხო ვინ არის შენ საყვარელი მუსიკოსი, ვერ გეტყვი. ვერც ამ არც მე არ მეკითხვა კი. წერალი და წიგნი და მეც არ მიყვარს. იმიტომ რომ ნუ აი სხვათაშორის უფრო ზუსტად რო გამიკოთ, ქალებთანაც ეგეთ დამოკიდებულება მქონდა. ყოველ სიყვარული თუ მეგონა რომ პირველად მიყვარს. რა ყველაზე ძალიან ეს მიყვარს, ეს ძალიან მნიშვნელოვანი დამოკიდებულება ყველაფერს. ახლა ვერ ვიტყვი რომ ყველა გადაცემას რა თქმა უნდა არ ვათანაბრებ, არის რამდენიმე რომელსაც თვლი რომ უმნიშვნელოვანესი იყო, აი და არგუმენტირებულად შემიძლია რა ვადასტურო რატო იყო. მაგალითად შარშან დეკემბერში ვაჩვენეთ გულაგის ისტორია სამი სერია, რომელიც მე ვფიქრობ თვლი რომ ყველა საქართველოს მოქალაქე ვალდებულია ეს ფილმი ნანახი ქონდეს. მითუმეტეს რომ ეს არის ერთადერთი ფილმის ფორმატში გაკეთებული დოკუმენტურის ფანტასტიკური რეჟისორის როტმანის, რომელიც გულაგს თავიდან ბოლომდე ყובה აბსოლუტურად გასაოცარი არქივებით სად იპოვეს არ ვიცი. ძალიან მაგარი გადაცემა იყო. ასევე 4 გადაცემა მიუძღვენი კაპიტალიზმის ისტორიას, ეს მინი სერიალია ამ გაზაფხულზე. მართალია ეს ერთ-ერთმა ეს ქარიზმატულმა დეპუტატმა, ეკონომიკის მეტრმა ქართულმა, თურმე პარლამენტში უთქვია რომ მე კომუნიზმის პროპაგანდას ვეწევდი ტელევიზორში, იმიტომ რომ კარლ მარქსზეა ლაპარაკი რაღაცა კრიტიკა რაღაცა, ნუ ეს მე ვნახე და ძალიან საინტერესო იყო სამი სერია. ესეც მე ვთვლი რომ ეს იყო სერია რომელიც ფაქტობრივად ხსნის როგორ რა სამყაროში ცხოვრობ და როგორ გახდა, ხო ეს 15 საუკუნე და მუშათა კლასის ისტორია მქონდა აქაც ამდენი ბოდიში, მაგრამ მე არ ვიცი. ფაბული ფანტასტიკური, ძალიან საინტერესო. ბევრი ფილმები იყო, ხო უცებესია. არ მახსენდება რა და მე რამდენად ეხა ჩემ ტექსტებში მე არ საუბრობ, ეს არ არის ჩემი საქმე, მაყური მიდი მაქვს, ისეთი მოსაბეზრებელი არ არის რომ აი ახლა სეზონზე რასვნებელოდოთ, თქვენ ვერ დაგვიწყებთ? აი ერთი უკვე გითხარით, მაგრამ ეს უბრალოდ არ ვიცი, პირველი ფილმი. ფორმატი არ იცვლება, იქნება ისე როგორც იყო. ფორმატი იგივე იქნება, ხო, იმიტომ რომ ხრა უნდა მოვიგონ. რაღაცა გეგმაში თუ გაქვთ კიდევ? თუ არ გამამწვავე. ჯერჯერობით არ ვიცი, არაფერი. აი ეს სეზონს 12 რიცხვში გავხსნით. ახლა იქნება მაჰათმა განდი. რომელსაც ასევე მე ვთვლი რომ ყველამ ვიცით ვინ არის მაჰათმა განდი, აგერ ვარკეთილში მის ძეგლი დადგეს 3 წლის წინ და მეორე დღეს სათვალე მოპარეს. ხო, მართლა გავნები და იმის მერე ხანცხვირს ამტრა ხანყურს, მე ეს სათვალე ძლივს მიაწებს და კიდე მოუპარიათ რამდენიმე თვის წინ რა. აი ეგ და ნუ რაღაც ეს ვერ გაიგო ვინ არის მაჰათმა განდი, განდა იმ გარდა იმისა რომ უსისხლო რევოლუცია ჩაატარა და ну რაღაც რა ვითომ ახალი წობა ხო და ნუ ამ იმის მერე ყველა იმეორებს რომ არაძალადობას და ჩვენ არაძალადობრივ მანიფესტაციას ვაწყობთ და რა არის არაძალადობრივი მანიფესტაცია ამას ვნახავთ ამ ფილმში. კი ბატონო, დიდი ინტერესი ველოდებით დოსიეს ახალ სეზონს, ძალიან დიდ წარმატებებს გისურვებთ და გვიხარია რომ იყავით დღეს ჩვენთან სტუმრად. პაატა ქურდაძე იყო ჩვენი სტუმარი.